ბაკურიანში არასრულწლოვნებმა რამდენიმე ობიექტი გაქურდეს. ბაკურიანში სასტუმრო, რესტორანი და ავთიაქი გაქურდეს. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ სახელდება რა არის წაღებული ობიექტებიდან. შემთხვევა 13 იანვარს მოხდა. მაღაზია ღია დახვდა რამდენიმე ადგილობრივსაც, თუმცა მეპატრონებმა დანაკლისი ვერ აღმოაჩინეს. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლით მიმდინარეობს, რაც ქურდობას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ამბობენ, რომ საქმე უკვე გაიხსნა. გამოძიება სავარაუდო ბრალდებულად 4 არასრულწლოვანს მოიაზრებს. მომოვედი, ნახე, გაღებული იყო გარი, იყო პოლიცია მოსული, რამე გავჩვიდი, არაფერი არ დავიგეთ შემო. კი გაუდეხიათ ზემოთა ეგრე გავიგე და დაბლა კიდე აქეთ გატეხეთ. ისინი გატეხეთ დოლარის და საფუძავებელი ის პუნქტი.